ახსრულების ეროვნული ბიუროს გადაწყვეტილებას ბანკ ქართულს, ქართულ ჯგუფისა და ქართული ოცნების წევრები აბსურდულს უწოდებენ. მათი განცხადებით, ბიძინა ივანიშვილი არასდროს ყოფილა არც ბანკ ქართულსა და არც ქართულ ჯგუფის არციების მფლობელი. ამის გამო ბათილია ის არგუმენტი, რომ კოალიციის ლიდერმა ეროვნულ ბანკს არციების გადაფორმების შესახებ არაცნობა. ახსრულების ბიურო კი ეროვნული ბანკის არასწორ მონაცემებს დააყენა, ამიტომ დააყადაღა არარსებული არციები კომპანიებში. ამასთან ბანკ ქართულს პრეზიდენტი აცხადებს, რომ რამდენიმე დღის წინ მათ ახსრულების ბიუროს ვრცელი დოკუმენტი ცია მიეწოდეს იმის დასამტკიცებლად, რომ ივანიშვილი არციების 10%-ის მფლობელი არ არის. ქართული ოცნების წევრი თინა ხიდაშელის თქმით, დაყადაღებული ქონება ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარების ოდენობას ბევრად აღემატება. უბრალოდ შემიძლია გითხრათ გამომდინარე იმ საქმიანობის მოცულობიდან, მათი პორტფელის მოცულობიდან და მათი ბიზნეს აქტივობიდან, ისე როგორც ამას თუ დავამატებთ კიდევ ქართულ ჯგუფს და პროგრეს ბანკს, რომ რა თქმა უნდა დაკისრებულ ჯარიმას ალბათ ვარაუდ გამოვთქვი, რომ ხუთჯერად ჯერ და შეიძლება მეტჯერაც კი აღემატება ეს ჯარიმის ოდენობას. და პარასკევს, ანუ მეორე დღესვე გაუგზავნეთ პასუხი, სადაც ერთმნიშვნელო წერია, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ არის ქართულ ჯგუფის აქციების მფლობელი და დაურთეთ თან რეესტრი, მოქმედი რეესტრი. განსაკუთრებით გაუგებარია გადაწყვეტილება ქართულ ჯგუფის ნაწილში. იმიტომ რომ თუ ბენეფიციარ მესაკუთრეზე გადიხარ, ბენეფიციარი მესაკუთრე ცნობილი არის მხოლოდ ბანკთან მიმართებაში.